ეს ჩვენთან დაახლოებით 800 ათასამდე ფერმერია, რომელსაც ძალიან მცირე ნაკვეთი აქვს, სადღაც 9.5 ჰექტრიდან 1.5 ჰექტრამდე მიწა აქვს და ეს ამ მიწის დამუშავება მას უფრო მეტი უჭდება, უფრო ძვირი უჭდება, ვიდრე თქვათ კოოპერატივის ფარგლებში დაუჭდებოდა. ამიტომ არის რომ სწორედ ჩვენი ფერმერი დღეს საკუთარი თავის რჩენისათვის ცდილს საქმიანობს და მას განვითარებაზე, მოგების მიღებაზე და ბიზნესზე ორიენტირებული, ამიტომ ეს ფერმერი არ არის. რა უპირატესობას აძლევს კოოპერატივი ფერმერს? პირველ რიგში გაერთიანების შედეგად, როგორც აღნიშნეთ უკვე, ხარჯები უმცირდება. მინიმუმ 60 ჰექტარი მაინც უნდა იყოს მიწა, რომ დამუშავდეს და მარცვლეული კულტურების შემთხვევაში რენტაბელური იყოს ეს. აი სწორედ კოოპერატივის ფარგლებში აქვს შესაძლებლობა ამ წვრილ მიწის მესაკუთრე ფერმერებს, გლეხკაც, რომ გაერთიანდნენ, თუ ვთქვათ მინიმუმ 60 ჰექტარის ფარგლებში გაერთიანდნენ და დათესავენ ვთქვათ ხორბალს პირობითად, მაგრამ შემთხვევაში თუ მათ საკუთარი მექანიზაცია არ ექნებათ, სადღაც 10-დან 15%-ამდე აძლევს უკვე ეკონომიას ამ მიწის დამუშავება გაერთიანების შემთხვევაში. ხოლო თუ მათ საკუთარი ტექნიკის შესაძლებლობაც ექნება, უკვე 20%-ამდე შემოსავალი ეზრდებათ. მარნეულის რაიონში არის მარწყვის კოოპერატივი, რომელიც 5 ჰექტარზე არის გაშენებული. სანამ კოოპერატივი შეიქმნებოდა, იქამდე მათ შესაძლებლობა ქონდათ ერთ-ერთი, რომ ადგილზე მიდიოდნენ გადამყიდველები, იქ დაბალ ფასში ყიდიდნენ თავის ბაღთანვე და მთელ შემოსავალს, უფრო მეტ შემოსავალს უკვე ეს შუამავალი როლი იდებდა ჯიბეში. დღეს უკვე აქვთ შესაძლებლობა პირდაპირ უშუალოდ მაღაზიები და ქსელი, სავაჭრო ქსელები მოამარაგონ. მათ კოოპერატივის ფარგლებში შეიძინეს ტრანსპორტი, გაერთიანებული ძარები თავისთავად ეს ხარჯი შეუმცირდა იმის ნაცვლად, რომ პროდუქტის რეალიზაცია მოეხდინათ თავის ბაღთან, არამედ პროდუქციის რეალიზაცია დღეს უკვე ახდენენ სავაჭრო ქსელებში პირდაპირ მიწოდებით და შუამავლის თანხა სრულად გადაეცემათ კოოპერატივის წევრს. კიდევ ამას მთავარი სიკეთე ის აქვს, რომ სუბიექტი გამოდის ბაზარზე არა ფერმერი, არამედ კოოპერატივი გაერთიანებული სტაბილური სუბიექტი, რომლის ფარგლებშიც საკმაოდ დიდი რაოდენობის პროდუქტი იქნება წარმოდგენილი, რასაც თავისთავად ინდივიდუალური ფერმერი ვერ შეძლებდა და მას ბაზარზე დამკვიდრება კოოპერატივის მეშვეობით უფრო თავისუფლად შეუძლია, ვიდრე ვთქვათ ინდივიდუალურად მცირე წარმოებული პროდუქტით. ვთქვათ, ერთ ფერმერს რა თქმა უნდა არ შეუძლია რომ რომელიმე მაღაზია მოამაგრაოს, რომელიმე სუპერმარკეტი ან ექსპორტზე იყოს ორიენტირი, მაგრამ თუ ისინი გაერთიანდებიან კოოპერატივში, უკვე კოოპერატივში მობილიზებული იქნება, გაერთიანებული იქნება ეს ძალები და სწორედ უკვე მრავალრიცხოვანი პროდუქციის საფუძველზე მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ შესანახი სასაწყობო სამაცივრო მეურნეობები მოაწყონ და მთელი წლის განმავლობაში მიაწოდონ უკვე კოოპერატივის ფარგლებში გაერთიანებული გლეხების მიერ წარმოებული პროდუქცია. ეს უკვე კონკურენტუნარიან ხდის ბაზარზე მათ მიერ წარმოებულ პროდუქციას. ასეთივე მაგალითებია ძალიან ბევრი, თუნდაც რძის მიმართულებით, იგივე წალკაში, როდესაც კოოპერატივის შექმნამდე 1 ლიტრა რძიდან შემოსავალი ჰქონდათ ფერმერებს მაქსიმუმ 50 თეთრი, ყველაზე ჭარბ პროდუქციულ პერიოდში, ეს ივნისიდან აგვისტოს ჩათვლით, ხოლო კოოპერატივის შექმნის შემთხვევაში ისინი პირდაპირ დაკავშირდნენ ქარხანას და უკვე მათ შემოსავალი ნაცვლად 50 ლიტრა რძეზე გახდა ლარი. სახელმწიფოს მიზანი არ არის ის, რომ მხოლოდ შექმნას პირველი დონის, ეგრეთ წოდებული პირველი დონის პირველადი პროდუქციის წარმოებული კოოპერატივი, არამედ უნდა შექმნას მთელი სისტემა კოოპერატივთა კოოპერატივი, რომელსაც პირობითად ჩვენ მეორე დონის კოოპერატივებს ვეძახით. ეს არის უკვე საწარმოო კოოპერატივები. დღეს მდგომარეობით უკვე 5 საწარმოო კოოპერატივია შექმნილი კოოპერატივების მიერ და სიკეთის მოცემა ხდება რაის საფუძველზე, რომ ფერმერი, გლეხი, რომელიც გაერთიანებულია პირველი დონის კოოპერატივში და აწარმოებს პირველად პროდუქციას საწარმოო ციკლში ჩართული კოოპერატივის სისტემაში, ჩართვით უკვე საბოლოო წარმოებული პროდუქციის რეალიზაციიდან მიიღებს ის ფერმერის შემოსავალს, რომელიც არის პირველი დონის კოოპერატივში წევრად. ისე რომ მისი შემოსავალი არ მთავრდება მხოლოდ და მხოლოდ პირველადი პროდუქციის რეალიზაციიდან, არამედ ამ პროდუქციის გადამუშავებით, დასაწყობებით, ვთქვათ, საბოლოო სახე მიცემის შემთხვევაში, უკვე რომ გაიყიდება პროდუქცია, აი გაყიდული პროდუქტიდან მიიღებს შემოსავალს. ცაგერის რაიონში
რაიონში შექმნილია 5 სასოფლო-სამეურნეო მევენახეობის კოოპერატივისაგან უკვე მეორე დონის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი, რომელთა ინტერესს წარმოადგენს უკვე პირველ დონის მევენახეობის კოოპერატივების მიერ მოყვანილი ყურძნის გადამუშავება, ანუ ღვინოთ დაყენება და საბოლოო ბრენდირებული პროდუქცია მიაწოდონ ბაზარზე. საწარმოო ციკლში ჩართული კოოპერატივების სისტემაში ჩართვით უკვე საბოლოო წარმოებული პროდუქციის რეალიზაციიდან მიიღებს ის ფერმერი შემოსავალს, რომელიც არის პირველი დონის კოოპერატივში წევრად. ისე რომ მისი შემოსავალი არ მთავრდება მხოლოდ და მხოლოდ პირველადი პროდუქციის რეალიზაციიდან. კოოპერატივს, რომელსაც გადაეცემა თქვათ სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში თუ ევროკავშირის ემპარდის პროგრამის ფარგლებში გარკვეული ტექნიკა, ეს ტექნიკა მოგებაში არ ჩაითვლება კოოპერატივს და შესაბამისად მოგების გადასახადით არ იბეგრება, 15%-ით უკვე მოგების მიღების შესაძლებლობას აძლევს. კოოპერატივებისათვის მოქმედებს დამატებით საგადასახადო შეღავათები, როგორც ქონების გადასახადის ნაწილში, ასევე საშემოსავლო გადასახადის ნაწილში, იმიტომ რომ მეპაიე, რომელიც მიიღებს კოოპერატივისაგან დივიდენდს, ის არ იბეგრება, რამდენიც არ უნდა იყოს. კოოპერატივი, თვითონ კოოპერატივია მოგების გადასახადისაგან განთავისუფლებული პირველადი პროდუქციის რეალიზაციის შედეგად მიღებულ მოგებაზე, მიუხედავად იმისა, რა რაოდენობის მოგება იქნება ეს. ქონების გადასახადისაგან არის განთავისუფლებული, რომელი ქონებაც სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაში აქვს გამოყენებული, ასევე ლიზინგით გადაცემული სასოფლო-სამეურნეო ქონება, მძრავი ქონება განთავისუფლებულია ქონების გადასახადისაგან და ასე შემდეგ.